აჭარის მთავრობის აპარატის ინფორმაციით, შტორმის გამო საფრანგეთის ეროვნული ფლოტის სამხედრო ხომალდი ვერ შემოვიდა ბათუმის ნავსადგურში. ბათუმში ზღვაზე 5-6 ბალიანი შტორმი ფიქსირდება, მდგომარეობა 25 ნოემბრამდე შენარჩუნდება, სინოპტიკოსები წვიმიან ამინდს კიდევ 4 დღეს პროგნოზირებენ. გამოდარება შაბათს დღის მეორე ნახევარშია ნავარაუდევი. დღეს იქროლებს დასავლეთის ქარით 15 მეტრი წამში, ტემპერატურა დღისით 4-6 გრადუსი იქნება, ხოლო ღამით 3-5 გრადუსი. ამათ მოქმედებს საშუალო მდგომარეობა, რომელიც გაგრძელდება 25 რიცხვის დღის პირველ ნახევარში. რაც შეეხება ამინდის პროგნოზს, მოსალოდნელია დასავლეთის ქარი მაქსიმალური 15 მეტრი წამში, ზღვის ღელვა 5-6 ბალი, ასევე მოსალოდნელია ნალექი დროგამოშვების წვიმის სახით.